და აუცილებლად უნდა გავმრავლდეთ. უნდა გავიზარდოთ ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში. აი, წარმოიდგინეთ თქვენ, შიერი ხეც გამოვიდა ლომი საჭმელი უნდა და დამორიალობს, აქეთ იქით ეძებს სხვებს და სადაც წააწყდება იქ შეჯამს. იმისთვის სულ ერთია პატარა ნუკრია ის და დედა ყავს მას, ან და შეამრო და შეჯამე. ჩვენ ვამბობთ ლომია, ლომი კი არა გატახსირებული რამეა, მტერია მისი. ხო და ეს წარმოდგენებია და წარმოსახვებია ლომია და ლომი კი არა გატახსირებული სულის მატარებელია, ბოროტი. პატარა ნუკრი შეუჭამა ირემს. ან პატარა კურდღლის ბაჭია შეუჭამა დედა კურდღელს. იბრძვის ისაცოდავ. ან და არწივი ან ხორი გაეცა წიზილებს. დედა იბრძვის კვდება და უჭამს, აი ხეცი ასეა, როცა შია. აი ამ დონის მტერი გვეძებს ჩვენ, ქრისტიანებს და მართლმადიდებლებს. დღეს ამ დონის მტერი გვეძებს, აი ასეთი გაველურებული და გამხეცებული და ამას არქმევენ დემოკრატებს. ამას არქმევენ ლიბერალებს. ამას არქმევენ კავშირებს. და ჩვენ რით ვიყიდებით პურს? და ესენი ღმერთს ებრძვიან სინამდვილეში. და ღმერთს რომ ებრძვიან, იციან თან რომ ღმერთთან ბრძოლა უსუსურია და უგროვი. ხო და აი მისი შვილი ვინაა მსგავსი და ხატი აგერ მორწმუნე მართლმადიდებელი ქრისტიანი. ხო და ამისი სუსტი ხარეები იციან. და ებრძვიან ყველანაირად. ყველა ხრიკებით ებრძვიან. ბოროტის ხრიკები ისეთი საშიშია, რომ აი პირველი მსოფლიო ომი, თქვა, მეორე მსოფლიო ომი, მერე ომში გაჟლეტილი ადამიანები, საწოდავები, აი უკრაინაში გაჟლეტილი ადამიანები, პატარა ბავშვები, გაიცის იმან ომი საწოდავმა. მაგრამ იქ იმ ბოროტების ხრიკებია, იმ ბოროტების ხრიკები. ეშმაკეულების ჩადებული. ხო და აი COVID-19 1000 დაავადებები, საკვები 1000 დაავადებული შემოყრილი. ხო და ავადმყოფობები და ბოლოს გვირგვინდება მესამე მსოფლიო ომით. ხო და ამაზე არავინ არ ფიქრობს. აი ეს ისე გონია რომ მოდის და მოდის, მოდის ხო, მოდის. ხო და შენ მართლმადიდებელმა უნდა გამოიღვიძო როგორი დახვეწილი არის. შყამი უნდა იცოდე. როგორ დახვეწილად გვაწვდიან ამ შყამს და რით გვაწვდიან. აი ამ ცრუ ტელეგადაცემებით, მიმომხილველებით, ტელეფონებით, აიფონებით, დაპყრობილი როგორ ყველა ჯიბეები. დიდი და პატარა ყველაში დააჟემძვრა. წაიყვანა გონება, წაიყვანა გული, მოწამლა შხამით, მერე ასტორე რამდენიც გინდა. ვერ ვასწორებთ, რატო? იმიტომ არა აქვს ცოტა გაცდა. ეს საავადმყოფოში მოხვდა. ექიმს ვეკითხები, ესა და ეს წამალი მეთქი, მითხრეს რა და თუ ჩვენეს მეთქი რამეს აბა, ასწავლე მეთქი. დააძრო ტელეფონი ჩაიკეტა შინ და მაგას მომხარი მე გავაკეთე მაგას შენ ეს გამოცდილება მითხარ. აი ხო ხედა. მაგას მეც კი აუკრიბა, რომ და მეც კი ვიკითხავ რა გაზარი. დავდგები და იმ ტელეფონით უნდა მძღანელებ და გამოცდილება ნოლი. ჩვენც ასე ვართ აქ, ჩვენც ასე ვართ. როგორც კი შეგვაქებს ვინმე, გვიხარია, იმ წუთში ამპარტავლებაა შენთან. რა საქები ვარ? მე ბევრჯერ გითხარით თქვენ რომ მზის სარკე, როდესაც ანათებს, ანარეკლებს, ჩვენ მგონია სარკე ანათებს. მზე დაინახე. ამიტომ როდესაც ადამიანი მღვდელთა შენთა შეიმოსონ სიმართლენი და წმინდანი შენი სიხარული იხარებდნენ. ესა დასანახი, რომ მე კი არა ვარ ის უფალია დასანახი.